მე თუ მკითხავთ აუცილებელი უნდა იყოს და ეს არა მარტო არაფორმალური განათლების ელემენტი უნდა იყოს სკოლაში ან ორგანიზაციებში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, არამედ სავალდებულო უნდა იყოს, იმიტომ რომ ბავშვს და არა მარტო ბავშვს, მასწავლებელსაც, ვინც არის ჩართული, სოფხედველობას უხსნის. ძალიან, იმიტომ რომ პირველ რიგში ბავშვი სწავლობს კრიტიკულ აზროვნებას. კრიტიკული აზროვნება ცივილურ სამყაროში უმნიშვნელოვანესია. თუ ჩვენ არ გვინდა რომ ცივილური სამყარო გქონდეს, მაშინ რა თქმა უნდა კრიტიკული აზროვნება უნდა მოვკლათ მაქსიმალურად, მაგრამ თუ გვინდა რომ წინ წავიდეს ქვეყანა, განვითარდეს, მაგ შემთხვევაში კრიტიკულ აზრს კარი უნდა გაუხსნათ და მიმღებლობა გქონდეს. რა თქმა უნდა გამოვიდეთ იმ ჩარჩოებიდან, რაც საუკუნეების წლების წინ იყო საქართველოში, მათ შორის მერხთან ზურგს უკან ხელებ ჯდომი მოსწავლეები, რომელიც ფიზიონომიას არღვევს და იქ ჩარჩოში სვავს. დებატები აძლევს თავისუფლებას და ჩარჩოებიდან ხსნის. როდესაც შეუძლია მოსწავლეს კრიტიკულად იკითხოს, თუ რატომ არის 2 × 2 4, გენიალური მაგალითი არის ხოლმე, ანუ 2-ს მივუმატოთ 2. ეს ერთ-ერთ კვლევაში იყო, 2-ს მივუმატოთ 2 ყოველთვის 4 არ არის. 2-ს მივუმატოთ 2 შეიძლება იყოს 1. თუ მაგალითად ჩვენ ავიღებთ წყლის წვეთს, 4 წვეთს თუ ავიღებთ და ამ 4 წვეთს ერთად დავდებთ, ეს იქნება 1 წვეთი.